გამარჯობა, მე ვარ ახალი ეკონომიკური სკოლა საქართველოს პრეზიდენტი და მინდა გესაუბროთ პროექტზე, რომელიც საქართველოს მომავლისთვის უმნიშვნელოვანესია. ჩვენი მთავარი სათქმელი არის ის, რომ ეკონომიკური თავისუფლება ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობის, სტაბილურობისა და ზოგადი განვითარების ქვაკუთრებია. ახალგაზრდული ინიციატივების ფორუმი ეკონომიკური თავისუფლება დიდებული საქართველოსთვის სწორედ ამ იდეას ეფუძნება. ჩვენ გვინდა, რომ ახალგაზრდებმა, რომლებიც სხვაინდელი დღის ლიდერები არიან, სიღრმისეულად გაიგონ, რა გავლენას ახდენს თავისუფალი ბაზარი, საკუთრების უფლებები და გამართული კანონმდებლობა თითოეული მოქალაქის ცხოვრებაზე. ჩვენი მიზანია მოსწავლეებს მივცეთ პლატფორმა, სადაც ისინი არა მხოლოდ მიიღებენ ცოდნას, არამედ ამ ცოდნას გამოიყენებენ კონკრეტული პრობლემების გადასაჭრელად. ისინი იმუშავებენ ექსპერტებთან, შეიმუშავებენ საკანონმდებლო წინადადებებს და მიიღებენ მონაწილეობას დებატებში. ეს პროექტი მათ დაანახებს, რომ მათ აქვთ ძალა, იფიქრონ მეტი კეთილდღეობისთვის საჭირო ცვლილებებზე, იყვნენ აქტიური მოქალაქეები. ეს ფორუმი მათთვის იქნება შანსი დაამყარონ კავშირები, ჩამოაყალიბონ და დაიცვან საკუთარი მყარი სამოქალაქო პოზიცია. ჩვენ გვჯერა, რომ სწორედ ასეთი პროექტებით შეგვიძლია დავეხმაროთ საქართველოს განვითარდეს და იქცეს თავისუფალ ქვეყნად.